მოკლედ რა ხდება მეგობრებო? მივდივართ კახეთში და რა ხდება და რა ამბავია ახლა გზაში კერძოდ ლაგოდეხში ახლა ჯოჯოციკლეთს კი იცნობთ, ჯოჯოსაც კი იცნობთ. და გავკატავდებით და გზაში ვისაუბრებთ რა ხდება, რატო მივდივართ, რაზე მივდივართ და რა ამბავია საერთოდ. იმენა პოსტაპოკალიფტიკური ისაყავს მოტოციკლეტით, ჩემი რაღაც ვინჩესტერი რო ქონდეს, იმაგრებული სადღაც უჩურად არ გავიკვირდება. მოკლედ მეგობრებო, ბევრი რო არ გავაჭიანუროთ. სანამ დაიწყება ეს ამბავი, დაალაიქეთ ჯერ ვიდეო და არხი გამოიწერეთ, თუ არა გაქვთ გამოწერილი. და პირდაპირ დავიწყებთ რაზეა საუბარი ლაპარაკს. ლაგოდეხში მივდივართ. ლაგოდეხი ბაიკ ვიკენდი, მე მგონი გეცნობათ სახელი უმრავლესობას მაინც. 2018-ში ჩატარდა პირველად. ხო ასე არის, ჯოჯო? კი ბატონი. კი ბატონი. და ახლაც ვაპირებთ იგივე ამბავს. მოდი შენ ცოტა წინ წადი, ჯოჯო. აი. მე ცოტა მივაჭიროთ ოდნავ, ძალიან ესეც ნუვივლით. პირველად ჩემ მაყურებელს ვაღირსოთ ნახადუწესიერი სიარული და ლაპარაკი. მანქანიდან რო არ გვიგებენ ახლა, უფრო შეგვიძლია კარგად ვიაროთ რა. და დავტანჯე ხალხი ბიჭო, 20-ით დავდივართ ხოლმე. მოდი შენ მომიყევი ხა, ლაგოდეხი ბაიკ ვიკენდის ისტორია. მოკლედ ესე იგი 8 წლის წინ იყო მგონი პირველად როგორც მახსოვს და გააკეთა ჩვენმა მეგობარმა დათო გოგოლაძემ და გოგოლამ და 8 წლის პაუზის შემდეგ ისევ წელს 28 ივნის ძალიან მაგარი ამბებით მოკლედ ლაგოდეხის ფესტივალი ვიკენდი ბრუნდება რომელიც მოკლედ ძალიან კაი რაღაცებს აპირებენ ბიჭები რა ხო ეხლა თუ თვალსაჩინო რო იყოს რომ ჩავალთ იქ რა თქმა უნდა ყველაფერს გადავიგებ რომ წარმოდგენა შეექმნათ უკვე ხალხს რა სიტუაციაში მივდივართ. მე კიდე ის მიხარია რომ ლაინაპი გვაქვს ძალიან გემრიელი რა. კარგი მუსიკა იქნება. მაგარი. მოდი ჯერჯერობით არ ვიტყვი რომ დავსხდებით იქ სალაპარაკოთ, მე სამივე ერთად გავშალოთ ეგ თემა. რატო ვინც ყავს, რატო ყავს? რა ხსნათ? და საქემბინგი ადგილი არის, მეგობრებო, მაგასაც გადავიღებ. და რავი, კაი ტრიპი გველოდება დღესაც და 28-შიც. ორ საათ ნახევარს გვიწევს პატიოსთან. დიდებული. აუ, სადმე ბენზინის ურა დაემხო დედის შეკენაცვალე ბიძია ბაბუა მარა მაინც ღმერთმა მშვიდობით მიიყვანო სახში მაგას მოუ მე ხო იცი პიპეტკა ბაკი მაქვს სადღაც ჩახსხვა მომიწევს კიდე ო ბიჭო ტანჯავს ამის მაგას ხო პიპეტკა ბაკი აქვს იმენა პიპეტკა არის ჯოჯო ბენდი რა შვება ბენდი ვატრაკებს და ვარც ხოთზეა კაი პროგრამა მაქვს გაკეთებული ძმაო და კორპორატიულების ამბებში და ლაივებიც გვაქვს რაღაცეები და მოკლედ ვიხოდებით რა აუ ძალიან ასწორებს ხო გაჩერებული რომ იყავი მაგრამ იტყდებოდა რა ბიჭო ხო მაგრამ არა უშავს კაია ბაბანა და საავტოროზე რა ხდება ბიჭო საავტოროებსაც ვეპოტინები ეხა რაღაცები მინდა ძველები გავაკეთო რა დრო თუ გრჩება რა იმენა თაროზე ვეშები და გავაკეთებთ და კაი პრეზენტაციასაც ხევ რა ეგ კაი იდეა არის ძალიან მოდი ცოტა მოვუჭიროთ
რა კარგად ვიკატავეთ მე და ჯოჯო შვენიერი გზა არის მეგობრებო ძალიან ასწორებს მართლა ხო ანუ კაი რაიდი გამოდის აქეთ წამოსვლა პირველად ვარ და ძალიან მესიამოვნ აი ძალიან ეხლა ლაგოდეხისკენ გადმოვუხვიეთ და ვნახოთ ლაგოდეხი როგორ გამოიყურება ჯოჯო ციკლეტი ფელიქს ვლაპარაკობდით რა ინტერკომებით ეხლა მე ჩემი დაჯდა დამავიწყდა დატენვა ამის დავატირე აგრა არა უშავს უცებ იტენება და დიდი ხანი ყოფნის ამინდვაც მაგრა შეგვიწყო ხელი პროსტა რა სილამაზეა ხალხო ამას შეხედეთ რა ძალიან ასწორებს რა ყოველი გასვლა ქალაქიდან ჩემთვის არის რავი აღმოჩენები რა ვიჯობენ ეს თუ ისეთ ადგილას ვიდივარ სადაც დამყოფი არ ვარ და კიდევ უფრო ვრწმუნდები რა ლამაზ ქვეყანაში ვცხოვრობ რა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი გამარჯობა ლაგოდეხო იჰა აუ პროსტა ნახეთ რა სილამაზეა რა არ ვიცი კამერაში როგორ ჩანს მაგრამ აი ეს ის მომენტი არის იქ უნდა ყოფილიყავიო რომ ამბობენ აქ უნდა მოხვდეთ აუცილებლად აუ ნახე ბიჭო რა კაია შანსი არ არის ალამაზია ბიჭო короче ქართველი რო ხარ და ბაიკერი რო ხარ და აქ არ ხარ დამყოფი მე მგონი მაგრად ეხავს აი ხა ვიხდი ამას ჩემი რა კაია და სხვათა შორის საფარიც რავი სანდო არის რა არაფერი ისეთი არ შემხვედრია ხელი რო შეეშალა ძალიან სიამოვნების მიღებაში რა თქმა უნდა რალივით არ არის გატკიცინებული ხა რალის ტრასასავით მაგრამ კაია რა ასწორებს ესეთი ტრასა თბილისში რომ გქონდეს ყველგან და ცილობით კარგად ვივლიდით ერეთის კარში ვარ აუ კაი ნახეთ რა პროსტა ნახეთ ხალხო აქ რო ცხოვრობ დედასმიცავ რა მაგარია მე რამდენად ვიძახი ხა მე რამდენი ვიდეოა იგივეს რო ვიძახი რომ უნდა გამოვიდე ხოლმე რა ქალაქიდან უნდა გამოვიდე ისეთ ადგილებზე უნდა წავიდე სადაც ნამყოფი არ ვარ აუცილებლად თან აუ იმ თებისკენ მივდივარ რა კარგია აუ რა კაი აუ გადაივსება ქაურობა მოტოციკლეტებით ძალიან გაასწორებს ეხლა გავარკვევ აქ დარჩენის ამბავი როგორ არის
ყარვების გასაშლელი სივრცე სად არის. ფოტოები მაქვს ნანახი სცენის, სადაც კონცერტი უნდა იყოს. დანარჩენი არაფერი არ ვიცი. მეც პირველად მივდივარ ახლა სანახავად. ეხლა დავხვდება გოგოლა, ჩვენი მასპინძელი და ბაიკ ვიკენდის მასპინძელი, ორგანიზატორი და ამბავი, ბიჭო რა ხედია პროსტანახი. მისტერ დავითი. აგერ არის ჩვენი ძმა. ჰალო. არა, გუშურა, არა, არ გამიბრაზდე. არ გამიბრაზდე. გამარჯობათ. ეს სად მოვხვდი, რომ ნახეს. ეს არტისტები, ვისაც აქ აქვს დაკრული. მან დაკლია მეორე. ვარღადო. კარგი არტებია. ბატონი ვიქტორი ავაყოსხობენ შერონ ლუისი. ეს კარგად ლუისი ჩემი არტ მენეჯერია. და ჩამოდის ყოველ წელიწადს გეგონებო ლაგოდი ხელია. ახლა ბუკერიც არის, ხო? იქ თვითონ ბუქავს არტისტებს. კი არ ბუკავს. პროგრამას ეგ ადგენს, ეგ უთან ხდება ყველას. ხო. იმიტომ რომ მე ხა ამ ხელაწოდომა ამერიკულ ბლუს სამყაროს არ აქვს. რო არ გავიმეორო არტისტი და რო არ ინასხვრან. ადრე ყავდა მე ჩემი ჰაუს ბენდი მყავდა, უკრავდნენ ჩემთან. ბიჭები, თბილისელები ვაკროვინებდი. ნუ ბევრად უფრო მაღალია ხარისხი, როდესაც ის თავისი ბენდით ჩამოდის იქიდან და წელს გავაკეთე პირველად, რომ თავისი ბენდით მომყავს უყველა, რომ საშემსრულებლო დონე მაგრა იწევს ამით. ეხა ერთი საუნდჩეკით და ერთი რეპეტიციით და რაღაც ნიჭიერებით იმხელა იმას ვერ ქმნი რა, ერთობას და ეხა სუყველა ერთიანად ბენდი. ეგ უფრო იმპროვიზაცია არის და იქ შემოშევარი არის. ჯემი დააუკრას ვისაც როგორ უნდა და კონცერტი რომ მორჩება, მე მიდის ცელქობა სცენაზე რა გააჩერებს და რა დაგვადებიებს გიტარას, მაგრამ ის მიდის ცელქობა მე, მაგრამ აი თვითონ ის რაც შენი ვალდებულებაა რომ შეასრულო და აი ბოლომდე ასე ამოვნებს სმენები, ხო? პროფესიონალები არიან, მოიხარჯებიან ბოლომდე და ამას თავიდან ბოლომდე მუშაობენ ижуვარ. ვა, დენდროპარკია ბახოდო? ხო, ეს ჩემი დენდროპარკია. ორბელიანი გახლავართ. ესვებით. და ესეთი დენდროპარკი იშვიათია, ესეთი მჭიდრო განაშენიანების და ესეთი უცნაური 300-ზე მეტი სახეობა მაქვს. ხმელთაშუა ზღვიდან ალჟირი, მაროკო, რა ვიცი, საბერძნე, საიდან აღარ ჩამოგვაქვს სცენარეები და ისეთი უცნაური კლიმატია ამ დალოცილ ლაგოდეხში, ყველაფერი ხარობს თითქოს სახშია ისე. ძალიან მაგარი ადგილია. ეს სულ სხვანაირი დახვდება, აქ მოსულ სტუმრებს, აქაურობა იქნება მოწესრიგებული, იქნება ორი კვების ობიექტი, ერთი ქართული, ერთი ლუდის მოყვარულთათვის, აქ იქნება კარგი მხატვრის გამოფენა, ერთი იქნება ძალიან საინტერესო კონკურსები, საინტერესო პრიზებით, მოკლედ ბევრი მაგარი მოტოციკლეტი. და მოტოციკლეტები უამრავი. შემოსასვლელი ჩვენს ბაიკ ვიკენდს ექნება ამ ტერიტორიის უკანა მხრიდან. გაჩვენებთ მე გზიდან სადაც არის გადმოსახვევი და ეს არის ცენტრალური შემოსასვლელი, საცხოვრებელი სახლის უკანა მხარეა, თორე აქედან ნაკრძალში ესე ამოვდივართ, აქ მოვალთ. აქ იქნება უკვე ცენტრალური შესასვლელი ბაიკ ვიკენდისთვის, სადაც იქნება
face კონტროლი უხო რა. ბილეთები სადაც გაიყიდება, ვისაც მოსაწვევები ექნება, ისინიც აქედან შემობრძანდებიან. პლუს ამას კონტროლი იქნება აუცილებლად, რომ ასაკის შეზღუდვა გვაქვს რა, 18 წლამდე ახალგაზრდებს სამწუხაროდ ვერ შემოუშვებთ ტერიტორიაზე, ამიტომ გული არავის არ დაწყდეს. აქეთ რაც შეეხება მოტოციკლეტების გასაჩერებელს, ეხლა ბარემ იმ ტერიტორიასაც გაჩვენებთ. ეს ბაიკ ვიკენდის ტერიტორია და ზუსტად აგერ მომიჯნავე მოკლედ აქ იქნება საკარავე ზონა, მოტოციკლეტების გასაჩერებელი, მაქსიმალური ყურადღების ქვეშ გვეყოლება რა, იმიტომ რომ აქვე იქნება აქ განათებებიც დაყენდება რამოდენიმე რომ თავის კარავს და თავის მოტოციკლეტს შეზარხოშებულმა ბაიკერებმა ადვილად მიაგნონ. როგორც გითხარით, ეხლა ჯერჯერობით არ ვასუფთავებთ ამას, იმიტომ რომ ზაფხულია, ერთი პატარა წვიმა და უცებ ამოდის მერე ისევ ბალახი და 28 ივნისისთვის ეს ყველაფერი გასუფთავებული, გამზადებული დაგხვდებათ. მოკლედ მეგობრებო, მაქსიმალური კომფორტი არის კემპინგის მოყვარულებისთვის. მოსწორებული ადგილი არის, გამოცდილი ადგილია, რაც თავარია აქ კემპები ყოფილა და ასწორებს. თან ანუ გვერდზე არის პირდაპირ ეს შესასვლელი. სველი წერტილი რამე რაც დაგჭირდება ტერიტორიაზეა, აქვე ბაიკებს მიეხედება, კარვებს მიეხედება, ჯოჯო აქ არის. ყველაფერი დალაგებულია. ეხა საიდან შევალთ, მაგას გადავიღებ ესე კადრიც რო ნახოთ რა. ეხა გაჩვენებთ მოტოციკლეტების შესასვლელს, ანუ ზოგადად შესასვლელს რა. ეხა იქ ჩვენ სადაც ვიყავით, პირადი საცხოვრებელი არის ამ ადამიანის, ვისიც არის იქაურობა და აი გიტარის ნიშანს ხედავთ. იქედა როცა ამოდიხართ, შეავჩნევთ ამ გიტარის ნიშანს. უნდა შეხვიდეთ ასე. მიხვალთ პირდაპირ იქ. ცოტა არ იყოს გაოცებული ვარ ესეთი ადამიანის გაცნობით და ესეთი ადგილის აღმოჩენით რა. თან ჯემებიც გვაქო, თან წარმოიდგინეთ აი ჩიკაგოელ რაღაცა ისა ბლუზის ვარსკვლავთან ერთად რომ ჯემაობ. იმენა არ ვიცი. მუსიკოსისთვის მე მგონი წასასიამოვნო ამბავი არის რა. მე ყოველ შემთხვევაში მაგრად გამისწორდება და უეჭველი ჩამოვალ მაგ ამბავზეც. ჯერ დავტესტოთ აგერ ხა ბაიკ ვიკენდი. ჩემი აზრით დასატესტიც არაფერი არ არის. ძალიან ასწორებს. კარვების სივრცე გაჩვენეთ. იქ ამბავიც გაჩვენეთ, როგორი ეზოა რა არის. და გზის კადრებსაც რა თქმა უნდა ნახავდით როგორი სილამაზე გამოვიარე და როგორ კარგად თან. ძალიან კაი გზა არის რა. ეხ ჩვენთვის ყველაზე მთავარი ხო მაინც ის არის, სადმე რომ მივდივართ, როგორი გზა არის. აი იქ ბოლო წერტილზე უფრო მნიშვნელოვანი გზის გავლა არის ხო და ძალიან გამისწორდა აქეთ წამოსვლა. ჯოჯოც აქ არის. ეხლა მინდა გაჩვენოთ ვისაც კარვით არ გინდათ დარჩენა მაგალითად და ცოტა ისე ლაქშერი ცხოვრების სტილით ცხოვრობთ მეგობრებო. მაგისთვის რასაც შეიძლება მიხვიდეთ და დაბინავდეთ. შატო ყირამალა. ოპა. გამარჯობა შატო ყირამალა. რა შესასვლელი აქვს ბიჭო. ვაა, რა კარგია.
ანუ ესეც ჩვენი ყირამალა მოვიარეთ კოტეჯების ტერიტორიას ერთ-ერთი ყველაზე კომფორტულია შიგნით მისაღების სივრცე აქვს და მეგობრები გარეთ გინდა შიგნით გინდა აი გართობის ადგილია მოკლედ. ბატონი დავითი, მეგობრებო, ჩვენი მასპინძელი ბაიკ ვიკენდზე. მოგვიყევ ახლა ბაიკ ვიკენდის ისტორიას რა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბაიკ ვიკენდი 2018-დან იწყებს თავის პირველ ნაბიჯებს. გავდა 2018 წელს, გადადგა ერთი ნაბიჯი, ესე რომ ვთქვათ. მაშინ არსებობდა ესეთი მოტოკლუბი Iberians MCC. მეც მათი წევრი გახლით და ჩემი იდეა იყო რომ ლაგოდეხში ჩაგვეტარებინა მოტოფესტივალი. შესაბამისად სახელზე ბევრი არ გვიფიქრია, დავარქვით ლაგოდეხი ბაიკ ვიკენდ. როგორც მოტოფესტივალებს შეეფერება ხოლმე რა, ესეთი სახელი დავარქვით. ლოკაციაზე, სადაც ჩატარდა დღეს ხო ნახეთ ის ლოკაცია, ახალი დაწყებული იყო იქ ბლუს ფესტივალის ჩატარება და ჯერ კიდე ისეთი მოწყობილი ვერ იყო, ეხლა როგორც ნახეთ და როგორიც დახვდება 28-ში. რა მაინტერესებს 2018-ის მერე ალბათ კოვიდის გამო შეჩერდა ეგ ამბავი, ხო? ხო, 2018-ის მერე შემდეგ წელს ბათუმში გაკეთდა ფესტივალი, ჩვენი მეგობრები Black-ი Riders-ი იყვნენ ორგანიზატორები და ასე ვთქვათ ესტაფეტა დაუთმეთ და ძალიან კარგი ფესტივალი ჩაატარეს მაშინ და მერე უკვე კორონას დასაწყისი იყო, რაღაც სხვადასხვა პრობლემები და მოკლედ ისე მოხდა რომ 7 წელია ვცდილობთ ამ ღონისძიების გამეორებას და ეხლა განახლებას და ეხლა როგორც იქნა ამ ეტაპზე მე ვარ ისევ იდეის ავტორი, მე ვარ ორგანიზატორი და რა თქმა უნდა მეგობრები და ის ბიჭები ვინც ჩემთან ერთად 2018-ში აკეთებდნენ ამ ყველაფერს ისინი მეხმარებიან ძალიან გვერდში მიდგანან გვერდში დაგვიდგა ასევე ქართული კლუბები მოტოკლუბები რა თქმა უნდა ქართული მოტოკლუბები თავისთავად ეს მოტოფესტივალი ბაიკერებისთვის როგორც მუსულმანები რომ მექაში მიდიან სალოცავად რაღაც მსგავსი რიტუალებით არის იმიტომ რომ ხო რა ყველა ბაიკერი თulis რომ ბაიკ ფესტივალზე ნამყოფი უნდა იყოს ერთხელ მაინც ამერიკაში აქვთ კიდევაც ყოველ წელიწად სხვადასხვა ნაშივკას იკერებენ ხო ნაქარგი მას რომ წლების მიხედვით სავსე ისინი ჟილეტები ხო ჟილეტებზე რომ ამ წელიწადსაც ვიყავი და ასე შემდეგ ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ბაიკ ვიკენდი 2025 28 ივნისი როგორც თქვით 28 ივნისს გაიმართება იმ ტერიტორიაზე დაახლოებით 4-5 საათიდან უკვე სტუმრებს შეეძლებათ შესვლა იქნება ორი სახის იქნება ფასიანი შემოსვლა და იქნება მოსაწვევებით ნუ მაგასთან დაკავშირებით ხო ის რაც უნდა მეთქვა გოგო ბაიკერებისთვის მეგობრებო ესეთი იდეა გვაქვს პატივისცემის ნიშნად ჩვენგან ყოველგვარი გადასახადის გარეშე გოგო ბაიკერები მობრძანდებით უფასოდ რა თქმა უნდა შეძლებთ შემოსვლას ჩვენგან პატივისცემის ნიშნად იმიტომ რომ არსებობთ ხო მნიშვნელოვანია რომ თვითონ ჩამოვიდეს მოტოციკლებით აქამდე თვითონ ვინც ჩამოვა მანდილოსანი მოტოციკლებით ვინც მართავს და აქ ჩამოვა მოტოციკლებით კი ბატონო უფასო იქნება მათთვის კიდე რაღაც სურპრიზებიც გვექნება მაგრამ ეს რაც აუცილებელი და მთავარია რომ შემოსვლა მათთვის იქნება უფასო აი ხა 30 ლარიდის მეგობრებო არაფერი ის არ არის თანხა ეს უბრალოდ ჟესტი არის ჩვენგან ეს თორე ნუ არაფერი 30 ლარით ისიც პატივისცემა არის ამ ხალხის ამდე საქმეს რო აკეთებენ რომ რაღაცას ელემენტარული არის რა სიმბოლური და დასამალი არაფერი არ არის 2018-ში ამას უფრო ენთუზიაზმის სახე ქონდა მაშინ უფასო ქონდა და გვინდოდა რომ თვითონ შემდგარიყო როგორც პროექტი ეს ყველაფერი და ეხლა თავისთავად აგ ფინანსური მხარე ყველა ვარიანტში აუცილებლად გასათვალისწინებელია იმიტომ რომ ჩვენ გვეყოლება ძალიან მაგარი ბენდი თან არა ერთი ორი ბენდი ეხლა ამ ეტაპზე მოლაპარაკებები მიდის DJ ან კიდე ერთი ბენდი მაგასაც მალე შეგატყობინებთ რომელი იქნება უფრო DJ-ისკენ მივდივართ რომ საღამო დაასრულოს ძალიან კარგმა მუსიკოსმა
რაც შეეხება თვითონ ტერიტორიაზე იქნება კვების ობიექტები, რაც თავარია, ხო, პირველი ბაიკ ვიკენდიდან სხვათა შორის ყველაზე მეტად დაამახსოვრდათ სწორედ გარდა მუსიკის და ბაიკერული ატმოსფეროსი, დაამახსოვრდათ მწვადი. ხო, და მაშინ დიდი ხანი საუბრობდნენ ამაზე, რომ აუ რა, მაგრამ იმ მწვადის შეწვითო და წელს მოვინდომებთ არანაკლები თუ პირიქით უნდა ვაჯობოთ იმ საბეჭდილებას. იქნება ასევე ლუდის პატარა ლუდის ფარდული, ესე რომ ვთქვა, სადაც ლუდი და ლუდის გემრიელობები, იქნება კოქტეილებიც, ისეთი მარტივი კოქტეილები ქალბატონებისთვის და მსურველებისთვის, არა მარტო ქალბატონებისთვის. დანარჩენი აქტივობები ცოტა სურპრიზად დავტოვებ, იმიტომ რომ გვექნება ისეთი ბაიკერული გართობები, ცოტა ექსტრემალური გართობები და პრიზებიც ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ როგორც ბატონმა ლაშამ პირად საუბარში აღნიშნა, ლაგოდეხმა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა უკვე მასზე და ლაგოდეხში ეხლა ჩვენ ამ წუთას ვიმყოფებით შატო ყირამალა, ესეთი რესტორანი, მარანი და სასტუმრო ერთიანდება ერთად, აქ ძალიან ლამაზ და მყუდრო ადგილას, ნუ არ ვიცი, აქ ძალიან პირადად ძალიან მიყვარს მოსვლა. გაჩვენებთ კადრებს აუცილებლად, მეგობრებო, და გათვალიერებიებთ. ხო, და ჩვენ გვერდზე კიდე განვათავსებთ სასტუმროებს, რომლებსაც თავიანთი აუზები აქვთ და შეგეძლებათ მალ-მალე დაუკავშირდეთ უკვე რომ დაჯავშნა დაიწყოთ. იმ ქუჩაზე, სადაც ჩვენ ავიარეთ დღეს და სადაც არის თვითონ ეს ლოკაცია, ძალიან ბევრი გესტჰაუსია ასევე. იქვე ანუ ფეხით სასიარულო მანძილზე რომ მოხვიდე, შეიძლება მოტო იქვე არ დაიყენო და დააყენო იმ გესტჰაუსში, სადაც დაბინავდები ღამე და ფეხით გადმოისეირნო მაგალითად კონცერტის მოსასმენად, ღვინოს დასალევად, წვადის მისართმევად და ასე შემდეგ. ანუ ბევრნაირი ვარიანტი შეიძლება კომფორტულად დასვენების და გართობის იმ ერთ დღეში, რაც თუ დაგაინტერესებთ, მეგობრებო, მე ვეცდები ნომრები მოვიძიო ეხლა რამოდენიმეს ახლოს იქვე, მასთან ოქია კონცერტო ადგილზე. უახლოს რომელიც იქნება 1-2-3 ნომერის მოვიძიებ და მომწერეთ და ჩაგიგდებთ ნომერს და მე გაერკვევით ვეთით. ხო, ჩვენს ლაგოდეხი ბაიკ ვიკენდის Facebook გვერდზე დავდებთ კონტაქტებით და ადვილად ხო, ისა, ივენთის ლინკიც აღწერაში იქნება, გაჩეკეთ უეჭველი. კი ბატონო. მოკლედ, ბევრი კითხვა იყო იმასთან დაკავშირებით კიდევ, რომ საკარავე ადგილები თუ იქნება, ხო, იქ გავაჩვენეთ კიდევაც, რომ აქ კარვის გაშლად შეეძლებათ და ძალიან ბაიკერულად შეეძლებათ, ან კარავზე მიაბა კარავი, ისე ბაიკზე მიაბა კარავი და იქვე დაიყენოს გვერდით თავისი რკინის კვიცი სურველმა. ასევე კითხვებია ხოლმე ჯოჯო სად არის, ჯოჯო აქ არის, მეგობრებო. აგრა დაგიგვიანდათ. ელოდებოდა. ხო და მეგობრებო, კიდე ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. აქ არ არის მხოლოდ კრუიზერებზე და მხოლოდ კლასიკური სტილის მოტოციკლეტებზე საუბარი. ნებისმიერი ორი ბორბალი, რომელიცაც მოტორი აქვს, არის welcome. სკუტერით არის. სკუტერი, რავი, სკროლი, ელექტროები არ გამაგონოთ. სკროლითაც კი ვინმე თუ ჩამომსვლელია, ჩამო. კი ბატონო. ორი ნებისმიერი ორბორბლიანისთვის არის ეს ბაიკ ვიკენდი და დიდ დღესასწაულად უნდა გადავაქციოთ აუცილებლად რა. როკი ბიჭო. ჯოჯოც აქ არის. კი ბატონო. და თუ მიხვდებით მანქანაში რატო ვზივართ? პირველი ვეცდიდან მეგობრებო. ეს ახლა ეს ვიდეო არის დო. Before. ნერე იქნება after. ნერე გაჩვენებთ after-ს. დოი პოსლე, ბლია. არიჭმევა ეგ. მე პროფესიონალი ვარ. ვიდრე ვინ? ვიდრე გოგო. არა. აი ამას მივყავარ სახში, შეხედეთ. ატროლი გაგოჭიდა და მაგანა ჩავაკრეთ. ადი. ატროლი გაიშდა. მაგანა ჩავაკრეთ და გავაკრეთ ვაკრეთ. ვითომ აქ მოვდიოდი, სადაც გავაჩერეთ. გავაკრეთ, იმენა მანქანა გავაკრეთ. და მომისმინე ამ შიშის ნიადაგზე ახლა ჩემი დედამო არ მიდივარ სწორად. ვაფშე სხვა მიდივარ. ალექსი ბიჭო რა მიყვარხარ? აღარ არის გზა ეს. აღარ მივდივარ.
დრო ალა მუსაზე ხო ვიყავით წეღა ბიჭო თორა მომხელა სად მიდივართ მითხარი გოგო დელა ვიშო გადავწე ვაიდე ვერცო ვიშო ვეცა ეხა ეს ეხა ბლიზნია ახრეს დედა მოკარა არა ეს დალნია ეს ეხა დალნია მართლა მოიცეთ ჩემთავს და ეს ეგ არის დალნი ესე იგი წერა ბლიჯი ეს არის ბლიჯი ეს არის და არა ეს არის დალნი ეს არის ბლიჯი ეს არის დალნი ვერცო ვიშველე გეხვეწები რა იქნება გამარჯობათ განძრევის მეშინია დედას ვიცავ ისეთ პახმელიაზე ჯოჯო გავიდა ხა გამაგვიძა ხინკალი გაცვიდება დროზე ადექიო და სერიოზულად მეშინია მართლა მოძრაობის ისე ვარ სიზმარი მგონია გუშინ რა დღე იყო ეს რეები ვნახე ჩემი გაი ბლუზ ვილიჯში ჩავწექი მე ყირამალაში დავამატეთ მე გავიღვიძე ყირამალაში ერთ-ერთ კოტეჯში დავდგე სხვა რა გზა არის აი ნათლობა ძმაო კახური ნათლობა ამას ქვია მივალე ხა ბიჭები მე მგონი სუფრას უკვეთავენ მივალე იქნება გადავრჩე ვარო ბიჭები როგორი მართალი იყო ის კაცი ბიჭო ღვინოზე რაც მითხრა აკერჩი ტებივით ვარ კვდები დედას ვიცა რა ჩამოსვლა მქონდა ბიჭო ეს რა იყო ეხაც ვერ მოვდივარ აზრზე რა ახამელისგან და პლუს კიდე ისეთ საოცრებები ვნახით გუშინ მეღადავებოდნენ ესენი შენო ახალიზე მეც ახალი გაქო ისა ხო არ გადაოთ ყველაფერზე ხო არ გადაოთ იძახოდიო მოკლედ ბაიკ ვიკენდის ტერიტორიაც ვნახეთ სადაც ჩატარდება ეს ბლუზ ვილიჯი ყირამალაც გაჩვენეთ საკეპიგი ადგილიც გაჩვენეთ კიდე იქ ბლუზ ფესტთან თუ ბლუზ ვილიჯი ქვია ხო? ბლუზ ვილიჯი. ხო, ბლუზ ვილიჯთან. ძალიან კომფორტული გზა არის თბილისიდან აქამდე. ჯოჯოც აქ არის? მაგარი კახური ნათლობა გამოვიდა რა. მაგარი, აი მართლა. ამ მოუწყდი გუში რასაც ქვია. კაი გაგებით. ეხა კიდე ჯოჯო დაბელოდა. ესე ცუდად რო ვიყავი, სანამ მოიხოდებიო და გელოდებიო და წავგორდებით თბილისისკენ გზაშიც ცოტას ვილაპარაკებთ. დრო გვაქვს მზის ჩასვლამდე კარგად. ძალიან მაგარი ორი დღე გამოვიდა. გაოცებული ვარ აქაურობითაც. იქაურობითაც. მადლობა დიდი ძმაო. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ყირამალას მასპინძლობისთვის. უბრალოდ ნახეთ რა ადგილია რა. სასწაული ადგილია. კარგად. წამო ჯოჯო, წამო. გავგორავდეთ. აბა შვიდობიანი მგზავრობა.
აი გზა კი გველოდება. დღეს დილით რო წამოვსულიყავით, მე დავიბრიდებოდი უეჭველით. ეხა მოვედი ფერზე ცოტა დილით პახმელიაზე რომ გამოვედი, მე გამოვიძინე. ვახ როგორ ასწორებს ჩემი გავგიჟდები ეს რა არის. მეგობრებო, მე მგონია რომ ძალიან მაგარი ვიკენდი გველოდება აქეთ რომ წამოვალთ რათან. ეხა ორი კაცი ვართ ჩვენ და დავკატავთ აქეთ-იქეთ ბედნიერი სახეებით და წარმოიდგინე ამდენი რომ ვიქნებით რა იქნება. ამდენი ბედნიერი სახე.